მაგასალმა მე ცხრა შენობები საქართველოს ეროვნულ მუზეუმში სადაც წარმოდგენილია ცნობილი იტალიელი მხატვრის ლეონარდო და ვინჩის ნამუშევრები. მოგახსენება წელს ლეონარდოს გარდაცვალებიდან 500 წელი გავრდა და სწორედ ამას ეძღვნება ეს გამოფენა. ლიზა საიდუმლო სერობა მუსიკოსის პორტრეტი მოგვთა დაყვანის თემა. ეს ლეონარდო და ვინჩის ნამუშევრების ის მცირე ჩამონათვალია, რომელთა ციფრული რეპროდუქციების ხილვა დამთვალიერებლებს ერთი თვის განმავლობაში საქართველოს ეროვნულ მუზეუმში შეეძლოთ. ამ საგანმანათლებლო პროექტში ჩვენც ჩავართით და ნამუშევრების გაცნობის გარდა გავისაუბრეთ მუზეუმში მოსულ დამთვალიერებლებს. დაერჩოვნებულია, რადგანაც ესეთი დიდებული მხატვრის ნამუშევრები ჩამოდის საქართველოში და რა თქმა უნდა ყველა ადამიანი უნდა მოვიდეს სანახავად, რათა გაეცნოს მის ნამუშევრებს. მომავალში კიდევ ვისაუბრებდი, რომ სხვა კიდევ ბევრი დიდებული მხატვრისათვის ნამუშევრები ჩამოვიდეს საქართველოში, იქნება ეს ვან გოგი, კლოდ მონე, ელ გრეკო, ალექს სატონი ყველა არის მაგარი გამოარჩევი საიტუნოს ევროპაში ჯობა გასაგებია უშუალოდ ახლა გარაგვერჟენ ონ როუნდს because of the story the controversial story behind it сейчас смотрим на третью все три картины абсолютно разные хотя их писал один человек и вот это очень удивляет то что фактически картины написаны одним стилем но ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ საქართველოს ეროვნულ მუზეუმს, ჩვენს თანაკლასელებსა და სკოლელებს. მუშაობის პროცესი იყო ძალიან საინტერესო და შემეცნებითი, რომელმაც დიდი გამოცდილება შეგვიძლია. დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისთვის და დიდი იმედი გვაქვს, რომ მოგეწყვეტთ. ისტორია გაქვს 30 მინუტი. კიდე კი. გამაც ძალიან მოგეს. გამიდან.